სიტყვა არ წამოგცდეს რომ შენ დაიხალე განზე გადექი და ტყვია დაიხალე გული გაიხელე სისხლით გაიხელე ოღონდ არ წამოგცდეს რომ შენ დაიხალე განაცოტა იყო ჩვენში გატაცება ქარში გადავარდნა ჯვარზე გადაცემა ფიქრობ არ გაწვება დუშმანს დაეწევა უცებ ბრუნდება და სული დაეცემა სიტყვა არ გაბედო რომ შენ დაიხალე განზე გადექი და ტყვია დაიხალე გული გაიხელე სისხლით გაიხელე ოღონდ არ წამოგცდეს რომ შენ დაიხალე ქარი ქრის ფოთლები მიქრიან ქარდაქარ ხეთარიქს რკალად ხრის სადახარ როგორ წვიმს როგორ თოს ვერ გპოვებ ვერასდროს შენი მე სახება დამდევსთან ყოველთვის ყოველ დროს ყოველგან შურიცა ნისლიან ფიქრებს ცრის ქარი ქრის შემოდგომის დღე დღე ნახვლიანი ღონე მიხდილი როგორ ეკორება ცაზბნელი ჩრდილი როგორ ირხევა გაძარცული ტყე შემოდგომის დღე სცვივა და სცვივა ხეებს ფოთოლი გაყვითლებული უდროდ მჭკნარი და ბერავს რისხვი და ბერავს ქარი გაყვითლდა მდელო გაყვითლდა მოლი სცვივა და სცვივა ხეებს ფოთოლი სავსება რაღაც იდუმალ გრძნობით გამოუცდელი მიტაცებს სევდა რა არის ნეტავ ბედნიერებით გამოწეული უბედურება თუ უბედობა სიმწარე ვლებით დამშვიდდი გულო შეგიყვარდება ვინმე ამ ქვეყნად დამშვიდდი გულო გავადღეები უსიხარულო ისევ აღსდგება გამქრალი ვნება ჩემო ოცნებავ და სიყვარულო წავიდა ვერ შევეკითხე რისთვის გამშორდა რისთვის წავიდა გამიქრა სულის ოცნება წმინდა ილულება მზე იცარცვება ტყე შემოდგომის დღე